წელდება ჩვენი საახალწლო გადაცემა, შემოგვერთენ მორიგის სტუმრები: ჯარჯი შუქიაური, პოეტი და რეჟისორი და მინდია ქიტიაშვილი, დეკლამატორი და მსახიობი. მადლობა ბიჭებო იმისთვის, რომ შემოგვიერთდით და კიდევ ერთხელ უნდა გაგვილამაზოთ ამჯერად 2016 წლის პირველი ღამე. მე დაბრუნებით ტკივილებს წავშლი. ოღონდ მოსვლამდის, ოღონდ ბოლომდის. შენი ნამაზი გული მეუდის, შევყვებოდეს მაღალ მაყრილს, ორღვებეებში გასროლას დოღის, ზეცის ჩამოხსნას, მთების შერყევას, ჯილდოდ მოვუტან ბრწყინვალე ლოდის. და შენ სეზოში დაუკრავს ზურ დაბალი ხმები, დუდუნი დორის აგიცხადდება სიზმარის შორი, გადახსენდება დობილთა ზრუნვა, გეტყვიან ჰოი, ჰკარგავ ბავშვობას, ჰოი, დობილებს ვტოვებ ბავშვებად, შვიდობა ყრმობას და თამაშობას, შვიდობის შუქი მურცნე გეშვებად, ქორწილს ზეცის სუფრაზე გავში. ოღონდ მოსვლამდის, ოღონდ ბოლომდის, როგორც გაზაფხულ სელიან მთაში,